Și arsebuli clinică bise da scole bise COVID împicirebuli, tanem șomle bise twist saval de bulo izolăția hut trem de șem cirta. Im șem trova și tutat asebuli bise și personalist depisiti și ik mnemba dam sa kmembol sa ksuple bise tanem șomle sam sa hurși COVID schrameti sta da stura bidan me ekuset resca moița hos. Tumca izolăția sta srule bise twist auțile belia strapi testis uor opiti pasuhi. Amestaneme simptome bise sta srule bidan ca suli unda igos sunt cire 24 saati. Hutit rishem de me ekuset res princip și cadam de pe omicronistus am etap de la tot Dacă am stilul ăsta clăbi, agar are scadă de vreme, am ce tanam și omle, omle, bizucat, tau sub bucat, snobet, mat și eu de ea, sam sa cu și gamul de cu trei și de ea, se alian cargi, i cneva imitru, ce tu să-ți i cneva zalian cargi, da, mare. Igiver cel de bașina gan sa cmeta, justiții s-a dat tav dat sa ministru, obi sa hamzi pe usa pto obi sam sa huris. Procuratorii s-a dat pinesta sa ministru, și am usau lebi sam sa huris, s-a dat sa gamuzebu sam sa huris, covid din pizire bult, hanam și omle pseț. Ეს არის შესაძლებლო რომ პირები ვინც დასაქმებულები არიან მაღალი დატვირთვის და სტრატეგიული მნიშვნელობის დაწესებულებებში დროულად დაუბრუნდნენ სამსახურს, თუკი მათი იზოლაციის საჭიროება ამოწურულია და აღარ არსებობს. რაც შეეხება სხვა ასიმპტომურ ან მსუბუქი სიმპტომების მქონე პაციენტებს, მათთვის სავალდებულო კარანტინის ვადა 8 დღიდან 7 დღემდე შემცირდა. ამასთან ერთად მსუბუქი სიმპტომების დასრულებიდან გასული უნდა იყოს მინიმუმ 24 საათი. იზოლაციის დასრულების შესახებ გადაწყვეტილებას პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე იღებს მისი ოჯახი. Ექიმი. Სავალდებულო კარანტინის დასრულებიდან 5 დღის განმავლობაში კი ნიღბის დარება მკაცრად რეკომენდირებულია. Საშუალო ან ძიმედ მიმდინარე შემთხვევებში კი იზოლაციის ვადა უცვლელი რჩება. დაავადების მიმდინარეობა ომიკრონის დროს ხან მოკლეა, როგორც წესი საშუალოდ 3-4 დღე გრძელდება, რაც ბევრად ნაკლებია ვიდრე წინა მუტაციის დელტა შემთხვევაში, სადაც 5-7 დღიანი ხანგრძლივობა იყო დაავადების. და რაც შეეხება გადამდებლობას, აქაც ომიკრონს გაცილებით ნაკლები პერიოდის გადამდებლობა გააჩნია, როგორც წესი, ომიკრონით ინფიცირებული ადამიანი გადამდებია სიმპტომების გამოვლენამდე 2 დღით და სიმპტომების გამოვლენიდან 4-5 დღის განმავლობაში. ეს 7 დღიანი პერიოდია მაქსიმალური გადამდებლობის პერიოდი. Imunizacii საბჭოს გადაწყვეტილებით izolaciei ვადები შემცირდა COVID-19-ით ინფიცირებულთა კონტაქტებისთვისაც. Karantins არ ექვემდებარებიან, თუმცა ნიღბის მოხმარების მკაცრი რეკომენდაცია აქვთ ინფიცირებულთან კონტაქტიდან მომდევნო 10 დღის განმავლობაში ბუსტერ დოზით ვაქცინირებულებს. Სრულად ვაქცინირებულ პირებს მეორე დოზის მიღებიდან 3 თვის განმავლობაში და პირებს, ვინც COVID-19 ბოლო 2 თვის განმავლობაში გადაიტანა. Რაც შეეხება არავაქცინირებულ და არასრულად ვაქცინირებულ პირებს, რომელთაც კონტაქტი ჰქონდათ ინფიცირებულთან, ისინი იზოლაციაში უნდა იყვნენ 5 დღის განმავლობაში. Შემდგომ კი 12 დღემდე სავალდებულოა პირბადის გამოყენება. Ანანო ხუდუშაური, ევრონიუს ჯორჯია.